სოფელ ველისციხეში კორონავირუსი კიდევ 5 ადამიანს დაუდასტურდა, მათ შორის 3 მცირეწლოვანი ბავშვია. კოვიდ-19 დაუდგინდა დაინფიცირებული ქალის ოჯახის წევრებსაც. ისინი თბილისში ერთ-ერთ საავადმყოფოში გადაიყვანეს და იქ განაგრძობენ მკურნალობას. რამდენიმე დღის წინ კოვიდ-19 დაუდასტურდა დაინფიცირებული ქალის მეზობელს. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა საყურადღებოა. გავრცელებული ინფორმაციით, მათ ერთმანეთთან რამდენიმე წუთიანი კონტაქტი ჰქონდათ. ისარგებლეს ერთი მობილური ტელეფონი და დაინფიცირებულმა ქალმა მიირთვა ერთი ჭიქა სასმელი წყალი. ველისციხის კლასტერის წყარო ჯერ უცნობია. ეპიდემიოლოგები სოფელში ეპიდსიტუაციას ამდრომდე სწავლობენ. ველისციხეში, როგორც თქვენ იცით, ჰქონდა 2 დადასტურებული შემთხვევა. მათი კონტაქტების კვლევისას, როგორც გუშინ გითხარით, 35 ნიმუში იქნა გაგზავნილი. აქედან 5 შემთხვევაში და მივიღე დადასტურებული შედეგი. ესენი არიან ასევე ერთი ოჯახის წევრები და მათ შორის არის 3 მცირეწლოვანი ბავშვი 2013-ში, 15-ში და 17-ში დაბადებულები. ეს არის ერთი ოჯახის 5 ადამიანი, ერთი ოჯახის წევრები. ანუ ამჟამად თვითონ ველისციხეში არის 7 შემთხვევა, თუმცა ერთი შემთხვევა, რომელიც დადასტურებულია ამ კლასტერთან, დადასტურდა თბილისში ამ ქალბატონის შვილიშვილს დაუდასტურდა. ანუ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ამ კლასტერში ამჟამად არის 8 შემთხვევა, აქედან 7 ადგილზე ველისციხეში.